ეს აზრა. აზრა ძალიან სწუხს მამის გულმოვიწყობის გამო. მას ხშირად ავიწყდება სად დადო სახლის გასაღები. ცოტა ხნის წინ მას მეგობრებთან შეხვედრა დაავიწყდა. გასულ კვირას კი მობილურ ოპერატორთან ახალ ხელშეკრულებას მოაწერა ხელი. მიუხედავად იმისა, რომ ძველი ჯერ არ დასრულებულა. აზრა ეჭვობს, რომ მამას დემენცია აქვს. რა არის დემენცია? გერმანიაში 1,600,000 ადამიანი იტანჯება დემენციით. უმეტესობა მათგანი 65 წელზე მეტი ასაკისაა. დემენცია აზიანებს თავის ტვინის ნერვულ უჯრედებს. ალცჰაიმერის დაავადება დემენციის ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ფორმაა. ეს ირინა. მას რამდენიმე წელია დემენცია აქვს, რის გამოც ხშირად აწყდება სხვადასხვა ყოფით პრობლემებს. მას აქვს მახსოვრობის პრობლემა. მაგალითად, შეიძლება დაავიწყდეს, რომ გასკურაზე სადილს ამზადებს, ან ვერ გაიხსენოს კვირის რომელი დღეა. ირინას ხშირად აქვს მეგობრის მონახულების სურვილი, მაგრამ უჭირს მისი სახლის მიგნება. მიუხედავად იმისა, რომ ის დიდი ხანია გერმანიაში ცხოვრობს, სულ უფრო უჭირს გერმანულად საუბარი. ირინე ძალიან შეიცვალა, არ აქცევს ყურადღებას პირად ჰიგიენას, იშვიათად იბანს. არის დღეები, როდესაც მას არ აქვს არაფრის კეთების სურვილი და უცაბედად დარდი და შიშის შეგრძნება ეუფლება. მას ხშირად სჭირდება დახმარება ყოველდღიურ ცხოვრებაში. საბედნიეროდ, მას ჰყავს მეუღლე იგორი, რომელიც მასზე ზრუნავს. დემენციას დაავადებულ ადამიანებში სხვადასხვაგვარი გამოვლინება აქვს. დაავადების მიზეზი ასევე შეიძლება განსხვავებული იყოს. მაგალითად, ირინას სისხლძარღვოვანი დემენცია აქვს, რისი მიზეზიც მომატებული არტერიული წნევაა, რომელიც არ არის სათანადოდ ნამკურნალები. აზრა მამასთან ერთად ოჯახის ექიმს მიმართა. მან მამას აუხსნა, რომ გამოკვლევების ჩატარება მდგომარეობის გასარკვევად აუცილებელია.